მრავალი შვილის ყოლა უდიდესი თვირთი, მადლი და მოვალეობა, რომელსაც უფალი ანიჭებს ადამიანს. Თუ კი გადავხედავთ ბიბლიას, ღვთისაგან მოძებული წყალობათაგან ერთ-ერთი ყოველთვის მრავალშვილიანობა იყო. ადამიანი მთელი შეგნებით მოწოდებული იმისათვის, რომ შექმნას ოჯახი. Არა მარტო შექმნას, არამედ გამრავლდეს. Ეს არის პირდაპირი ლოცვა კურთხევა ღვთისა. Ჩვენც ღვთის წყალობით ვთილობთ, რომ მივემსგავსოთ სწორედ აი ამ ოჯახს და არა მარტო გავაჩინოთ შვილები, არამედ აღვზარდოთ კიდეც ისინი შესაბამისი ქართული, ქრისტიანული, მართლმადიდებლური მსოფლმხედველობის თანახმად. ჩვენი რუბრიკის მომდევნო მასპინძელი წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის დეკანოსი კონსტანტინე ჯინჭარაძის მრავალშვილიანი ოჯახი გახდა. Ოჯახში ძალზედ გადამდები მხიარული და მეგობრული ატმოსფერო დაგვხვდა. Ჩვენ აი ესეთი ლოცვა კურთხევით ეკლესიურად დავიწყეთ ჩვენი ცხოვრება. ჩემ მეუღლეც გახლდათ ეკლესიის მრევლი, სწორედ ეკლესიაში მოხდა ჩვენი გაცნობაც და ამის შემდეგ ჩვენ ღვთისგანგებით დაოჯახდით. ჯერჯერობით ყო 8 შვილი. Უფროსი 12 წლის არის, ეხა შეუსრულდა 12 წელი პატარა წლის და 4 თვის არის. ყველა ერთმანეთზე მზრუნველობას იჩენს. ყველაფერში მეხმარებიან, რაც შეუძლიათ ბავშვებს თავისი სწავლობენ. Ძალიან იშვიათად ვეხმარები, შეიძლება ვერ დავასახელო რა წიგნი სწავლობენ, ან დღეს რა გაკვეთილია აქვთ, იმიტომ ყველაფერს თავის დამზადებენ. Ზა არის მომენტი, რომ ყველა ერთად ჩართულიო, ყველა ერთად ტირის დაუშვათ და ამას ვეძახი გურუ კნიმანჭულს, ჩინჭარაძეების შესრულებით. მამოს გავყევართ ხშირად, ცხეთაში გვიყვარს მოლოცვა, ბუნებაში გასეირნება და იქ უფრო ლაღად არიან. დაითქვას, რომ მრავალშვილიანი ოჯახების დღის განრიგი ძალიან გავს ერთმანეთს. Am კუთხით არც მამა კონსტანტინეს ოჯახია გამონაკლისი. დილა იწყება ლოცვით, პატარა ლოცვას ერთობლივად ვამბობთ ყველა ჩვენთაგანი. Შემდეგ ნაწილი ბავშვებისა მიდის სკოლაში და ნაწილი კიდე რჩება სახლში. სწავლისგან თავისუფალ დროს ბავშვების ნაწილი საყვარელი საქმიანობით ხატვით არიან დაკავებულნი. Მათ ამ საქმეში მამა კონსტანტინე ციამონებით ეხმარება, რომელიც თავის მხრივ ხატწერითა და ხეზე კვეთით არის დაკავებული. ადამიანი გრძნობ დიდ სიხარულს, როდესაც ჰყავს ბევრი შვილი. Რაღაც განსაკუთრებულს გმატებენ ისინი ყოველდღიურ ცხოვრებაში. როდესაც დამძიმებული ადამიანი შემოდიხარ აი ამ ბავშვების გარემოში, თითქოს და გავიწყდება ეს პრობლემა. Და ფიქრობ, რომ არაფერია იმაზე ძვირფასი, რაც ადამიანის სიცოცხლე. Არაფერია იმაზე ძვირფასი, რაც სიყვარული დედმამიშვილობისა, მშობლებისა. Და აი ამ სიყვარული, ეს სიყვარული თუ არ გავახვივეთ ჩვენ, პირველ რიგში ჩვენში. პირველ რიგში სიყვარული ცოლქმრული, ჭეშმარიტი ქრისტიანული სიყვარული, ამის გარეშე შეუძლებელია შემდეგში განვითარდეს კიდევ უფრო სრულყოფილი სიყვარული. Ამიტომ ჩვენი მიზანი ერთადერთი ამ ქვეყანაზე, რომ შევასრულოთ ღვთისნება და აი მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ყველანაირი გაჭირებისა, ჩვენ გადავლახოთ ეს პრობლემები, ჩვენ შევქნათ ისეთი ოჯახი, რომელსაც შემდეგში მიბაძავს საზოგადოება. ოჯახი განსაკუთრებით ამაყობს იმით, რომ სამი შვილი უძმინდესის ნათლულია. Სამი ბავშვი არის პატრიარქის ნათლული: ეფემია, სპირიდონი და მარიამი. მარიამი პატრიარქის დაბადების დღეზე დაიბადა 4 იანვარს და სპირიდონი აღსაყდრების დღეს 25 დეკემბერს. ჩვენი ოცნებაა მთელი ოჯახი ჩვენს უძმინდეს იქნება ერთი დღე შევხვდეთ, ლოცვა კურთხევა ავიღოთ. Ჩვენი აუხდენელი ოცნება არის. აი ესეთია ჯინჭარაძეების ოჯახი. Uamravi sazunavit savse, tumca mainz khalisiani da bedniyeri.